ჩვენ მცირე დროში მოგვიწია კონსულტაციების გავლა კანდიდატურის შერჩევასთან დაკავშირებით და ვფიქრობთ, რომ წარმოგიდგენთ დღეს ძალიან ღირსეულ კანდიდატს, ბატონ სულხან თამაზაშვილს, რომელსაც მრავალი წლის განმავლობაში აქვს საქმიანობა განხორციელებული ძალიან მნიშვნელოვან სტრუქტურაში, შინაგან საქმეთა სამინისტროში, წლების მანძილზე ღირსეულად ემსახურებოდა ჩვენს სახელმწიფოს, ჩვენს ქვეყანას. ის არის აჭარელი, აჭარაში დაბადებული და გაზრდილი და რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მისი საქმიანობა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის თანამდებობაზე. მას აქვს ყველა თვისება, მას აქვს გამოცდილება, სათანადო ჯობები, უნარჯობები იმისათვის, რომ სათანადოდ წარმართოს ის საქმიანობა, რომელიც დაკავშირებულია აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის განვითარებასთან. ეს პასუხისმგებლობა ჩემთვის ამძაფრებს უფრო ის გარემოება, რომ მე ვარ სწორედ ამ კუთხის შვილი. მე დავიბადე, გავიზარდე აჭარაში. ჩემს მეხსიერებაში ყველაზე კარგი თუ რამე მახსენდება, ალბათ სწორედ ამ წლებს უკავშირდება. და მადლობა შესაძლებლობისთვის, რომ მე ჩემი ალბათ მრავალწლიანი გამოცდილება საჯარო სამსახურში მექნება შესაძლებლობა, რომ მოვახმარო ჩემ ხალხს და ჩემს რესპუბლიკას.